საქართველოს და სომხეთის თავდაცვის მინისტრებმა 2017 წლის თანამშრომლობის ხელშეკრულება გააფორმეს. ლევან იზორია სომეხ კოლეგას ორდღიანი ვიზიტით მასპინძლობს. მინისტრებმა თავდაცვის სფეროში ორ მხრივ თანამშრომლობაზე იმსჯელეს. საუბარი შეეხო საერთაშორისო სამშვიდობო მისიაში ქართველი და სომეხი სამხედროების მონაწილეობასაც. შეხვედრის დასრულების შემდეგ ლევან იზორიამ და ვიგენ სარქსიანმა განცხადებები გააკეთეს. ჩვენს ქვეყნებს აქვს ისტორიულად ძალიან კეთილმეზობლური და მეგობრული ურთიერთობა და ორივე მხაზე გავუსვით იმ გარემოებას, რომ ეს მომავალშიც უნდა გამტკიცდეს და გაძლიერდეს. ჩვენი ქვეყნების ინტერესებშია, რომ რეგიონში იყოს უსაფრთხოება, მშვიდობა, უზრუნველყოფილი და ბუნებრივია ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს მშვიდობა შევინარჩუნოთ და მომავალშიც უფრო განვამტკიცოთ. ჩვენს ხალხს ათასწლეულებია კარგი ურთიერთობა აქვს. საქართველო ძლიერი ქვეყანაა, რომელიც საუკუნეებია სახელმწიფოებრიობას აშენებს. ჩვენ ძალიან ძლიერი და მეგობრული ურთიერთობები გვაქვს საქართველოსთან. დღეს სომხეთის თავდაცვის მინისტრმა გმირთა მოედანზე საქართველოს ერთიანობისათვის დაღუპულ გმირთა მემორიალი გვირგვინი ჩიამკო. ვიზიტის ფარგლებში სომხეთის დელეგაცია თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლასაც ეწვევა და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან სომხეთის თავდაცვისა და უსაფრთხოების პოლიტიკის პრიორიტეტების შესახებ დისკუსიას გამართავს.